თავი მეექვსე. როდესაც სანბალატმა, ტობიამ, არაბმა გაშმუნდა, ჩვენმა დანარჩენმა მტრებმა გაიგეს, რომ ავაშენეთ კედელი და ბზარი არ დაგვიტოვებია მასში, თუმცა იმჟამად კარიბჭეებში კარები არ მქონდა ჩაყენებული, კაცი მომიგზავნეს სანბალატმა და გაშმუმ და შემომითვალეს. წამო, ონოს დაბლობის რომელიმე სოფელში შევიკრიბოთ. განზრახული ჰქონდათ, რომ ბოროტება შეემთხვიათ ჩემთვის. მაცნეები გავუგზავნე და შევუთვალე. დიდ საქმეს ვაკეთებ და არ შემიძლია ჩამოსვლა. რატომ უნდა შეჩერდეს საქმე, როცა მივატოვებ და ჩამოვალ თქვენთან? ოთხჯერ გამომიგზავნეს ამ სიტყვებით მაცნე და მეც იგივე პასუხი დავუბრუნე. ამავე სიტყვით მეხუთედ გამომიგზავნა სანბალატმა თავისი მსახური, რომელსაც ხელში გახსნილი წერილი ეჭირა. წერილში ეწერა: ერებში ხმადადის და გაშმუც ამბობს, რომ შენ და ებრაელებს ამბოხება გაქვთ განზრახული და კედელსაც ამიტომ აშენებ. ამავე ხმების თანახმად მათზე გამეფება გაქვს განზრახული. წინასწარმეტყველებიც დაგიდგენია, რათა იერუსალიმში განაცხადონ შენზე და თქვან: არის მეფე იუდაში. ახლა მეფესაც აცნობებენ ამ სიტყვებს. ამიტომ მოდი და მოვილაპარაკოთ. გავგზავნე მაცნე და შევუთვალე. ასეთი რამ რასაც ამბობ არ თქმულა, რადგან შენი გონებით თხზავ მაგას. ყველანი გვაშინებდნენ და ამბობდნენ: ხელები დაუსუსტდებათ და საქმეს ვერ დაასრულებენო. ღმერთო, ახლა უფრო განმიმტკიცე ხელები. ამის შემდეგ შემაყიას, დელაიას ძის, მეხეტაბელის ძის სახლში შევედი, რომელიც სახლში იყო ჩაკეტილი და მითხრა: ღვთის სახლში წავიდეთ, ტაძარში და ჩავკეტოთ ტაძრის კარი, რადგან შენს მოსაკლავად მოდიან, ამაღამ მოვლენ შენს მოსაკლავად. ვუთხარი, განაჩემნაირი კანცი უნდა გაიქცეს, ანდა ისეთი, როგორიც მე ვარ, სიცოცხლის გადასარჩენად ტაძარში უნდა შევიდეს. არ შევალმეთქი, მივხვდი, რომ ღმერთის გამოგზავნილი არ იყო. ჩემს წინააღმდეგ იმიტომ იწინასწარმეტყველა, რომ ტობიასა და სანბალატს დაექირავებინათ. დაექირავეს იმისთვის, რომ შემშინებოდა და ჩემი საქციელით ცოდვა ჩამედინა. ამით ისინი სახელს გამიტეხდნენ და ჩემს დასაგმობად გამოიყენებდნენ. ღმერთო ჩემო, გაიხსენე ტობია და სანბალატი ამ საქმეებისამებრ. აგრეთვე ნოყადია, წინასწარმეტყველი ქალი და დანარჩენი წინასწარმეტყველებიც, რომლებსაც ჩემი დაშინება სურდათ. დასრულდა ქალაქის კედელი ელოის 25-ში, 32 დღეში. როცა ეს ყველაფერი ჩვენმა მტრებმა გაიგეს და ჩვენს ირგვლივ ცხოვრებმა ერებმა დაინახეს, ძალიან დამცირდნენ საკუთარ თვალში და მიხვდნენ, რომ ჩვენმა ღმერთმა აღასრულა ეს საქმე. იმ დღეებში იუდას დიდებულების მრავალი წერილი მისდიოდა ტობიას. ტობიას წერილები კი მათ მისდიოდათ, რადგან იუდაში მრავალი იყო მასთან ფიცით შეკრული, რა კი იგი შექანია არახისძის სიძე იყო, ხოლო მის ძეს იოხანანს, ცოლად მეშულამ ბერექიახუს ძის ასული ჰყავდა. ჩემს წინაშე მის კეთილ საქმეებზე ლაპარაკობდნენ, ჩემი სიტყვები კი მასთან მიჰქონდათ, ხოლო ტობია წერილებს მიგზავნიდა, რომ დავეშინებინე.